დღეს მომხმარებელი პირველად Instagram-ზე ხედავს შენს რესტორანს. ამიტომ რესტორანი აღარ იყიდება მხოლოდ გემოთი, ის იყიდება აღქმით. ადამიანი გადაწყვეტილებას იღებს მანამდე, სანამ შენს კარს გადმოაბაჭებს. მეტას ახალი ალგორითმი ანდრომედა ათასობით სიგნალს კითხულობს კადრში, ფერს, მოძრაობას, ემოციას. ვიზუალი უკვე თავად განსაზღვრავს, ვინ უნდა მოვიდეს შენს რესტორანში. თუ კონტენტი სუსტია, ალგორითმი სუსტ აუდიტორიას მოგიყვანს. თუ ვიზუალი პრემიალურია, თავად პოულობს პრემიუმ მომხმარებელს. რესტორნის გახსნისას შენი ინვესტიცია ჩადეს სივრცეში, სამზარეულოში და გუნდში. მაგრამ თუ ვიზუალურად ამას არ ასახავ, ბაზარი უბრალოდ ვერ ხედავს შენს რეალურ ღირებულებას. კონსიუმერიზმის ეპოქაში ადამიანი ჯერ ხედავს, შემდეგ გრძნობს და ბოლოს ლოგიკით ამართლებს მის გადაწყვეტილებას. ამიტომ საუკეთესო ფოტო და ვიდეო არ არის უბრალოდ ლამაზი კონტენტი. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ამართლებს შენს ფასს მომხმარებლის თვალში. და თუ გინდა, რომ შენი რესტორანი ვიზუალურადაც ისე აღიქმებოდეს, როგორც რეალურად ღირს, დაწერე კომენტარში სიტყვა კონსიუმერიზმი და გამოგიგზავნი სტრატეგიას, როგორ უნდა დაიწყოს რესტორანმა სოციალურ ქსელში სწორი ვიზუალური კომუნიკაცია.